მშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 11 საათზე. მე ლევან კვატაშიძე ვარ და გამოშვები შეახოთ. ქართული მრავალხმიანობის დღესასწაული სიქსდეს კაბელაში. ომის მე-18 კვირა უკრაინაში რა ვითარება ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში. უახლესი ცნობები რამდენიმე წუთში. ამ მთავრობის ხდომა იწყება, პრემიერი განცხადებას გააკეთებს, შემდეგ კი მინისტრთა კაბინეტის წევრებთან ერთად დღისასრიგით განსაზღვრული საკითხების განხილვა დაიწყება. პირდაპირ ეთერში ვრთავთ მთავრობის ადმინისტრაციას. გამოჩნდა მოგისალმებით ყველას. მე მინდა რამდენიმე განცხადება გავაკეთო ჩვენი მოქალაქეებისთვის. პირველ რიგში მე მინდა აღნიშნო, რომ დღეს არის საუბრო თარიღი. 8 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ჩვენ ხელი მოაწერეთ ავსტრიებში დახმებას ევროკავშირთან. და ეს არის მართლაც ისტორიული თარიღი, როცა ქვეყანა გახდა სრულებული წევრი ევროკავშირის. და რეალურად მას შემდეგ დაიწყო რეალური ქმედითი ნაბიჯების გადადგმა. 8 წლის წინ მე მქონდა პატივი ჩვენი ქვეყნის სახელით ხელი მომეწერა ამ შეთანხმებისთვის, ამ შეთანხმებაზე და მას შემდეგ მე მინდა გამოყო რამდენიმე ძირითადი, ასე ვთქვათ, ხელშესახები შედეგი, რომელიც ქვეყანამ მიიღო. ეს არის პირველ რიგში ვაჭრობა, თავისუფალი ვაჭრობა, რომელიც გვაქვს ჩვენ ქვეყანას ევროკავშირთან. და მას შემდეგ ძალიან, ასე ვთქვათ, დადებითი დინამიკა გვაქვს, ვაჭრობა იზრდება ევროკავშირში და ჩვენს მეწარმეებს გააქვთ საკუთარი პროდუქცია ევროკავშირში. ყოველგვარი ბარიერების გარეშე, ნულოვანი ბარიერის გარეშე. მეორე მთავარი მიღწევა ეს არის უვიზო რეჟიმი. ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქე ქართული პასპორტით გადაადგილდება უვიზოდ ევროკავშირის ქვეყნებში. რაც რა თქმა უნდა ასევე ძალიან ხელშესახების შედეგია. და მესამე ახლა უკვე ჩვენი ევროპელი ლიდერების მიერ აღიარებული ჩვენი ქვეყნის ევროპული პერსპექტივა. ანუ მათი გაცხადებული, ასე ვთქვათ, დაპირება, რომ ქვეყანა გახდება ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. აი ეს სამი ძირითადი მონაპოვარი, სულაღაც 8 წლის განმავლობაში, 10 წლის განმავლობაში მოახერხა ქართულმა უცნებამ. და მე მინდა ასევე შევახსენო ჩვენს მოქალაქეებს, რომ ასოცირების შეთანხმების პროცესი, მოლაპარაკების პროცესი იყო გაჭიანურებული წინახერხებლების დროს. 3 წლის დაგვიანებით დაიწყო ქვეყანა მოლაპარაკების პროცესი. აღარაფერს საუბრობ უვიზო რეჟიმთან დაკავშირებით, რომელიც თავიდან ბოლომდე ჩვენი ხელისუფლების დამსახურებაა. ჩვენ დავიწყეთ ავსტრიებში დახმების ხელმოწერით, შემდეგ თავისუფალი ვაჭრობის ხელმოწერით და მიიღებით მოპოვებით და უვიზო რეჟიმის მიიღებით. და ახლა უკვე შეგახსენებთ, რომ ევროპული პერსპექტივა, რომელიც ქვეყანას მიანიჭა. და ძალიან მალე, რა თქმა უნდა, მე მჯერა რომ ჩვენ ძალიან მალე მივიღებთ კანდიდატის სტატუსაც და გავაგრძელებთ ჩვენი ქვეყნის წინსვლა და განვითარებას. აი ეს არის რეალური, ასე ვთქვათ, რაც ქვეყანამ შეძლო ჩვენი მართლობის ქვეშ. კიდევ ერთი მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი პარტიის ინიციატივა იყო კონსტიტუციაში ჩაწერა ჩვენი ქვეყნის აგრარული პოლიტიკური კონსის განსაზღვრება. ეს განისაზღვრა კონსტიტუციის დონეზე, რომ ქვეყნის აგრარული პოლიტიკური კურსი ორიენტაცია არის სწორედ ევროატლანტიკური. ეს რა თქმა უნდა ასევე ჩვენი გუნდის დამსახურებაა. ახლა რამდენიმე ძირითადი მინდა შედეგი გამოვყო ამის სამ ძირითადი მიღწევების გარდა. ჩვენ ყველა მიმართულებით იქნებოდა ეს თუნდაც ზოგადად ევრორეგულაციებს და ევროდირექტივებს შესრულება დაახლოებით 45% არის შესრულებული. DCFTA-ს ნაწილში გვაქვს 50%-ზე მეტი შესრულებული უკვე. განხორციელდა უმნიშვნელოვანესი რეფორმები, როგორც არის ადამიანის უფლებების სფეროში, პენიტენციური სფერო, განათლება, მეცნიერება, ინოვაციები, სოფლის მეურნეობა, ტრანსპორტი, საჯარო სასწავლო რეფორმა, ენერგეტიკა, რეგიონული განვითარება. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ავსტრიების ხელმოწერით დამატებით იმპულსი მიეცა ქვეყანას ევროკავშირის ჩარჩოს პროგრამებში მონაწილეობის. ეს არის Erasmus Plus, ჰორიზონტი 2020, შემოქმედებითი ევროპა, Frontex, ევროპოლი, ევროჯასტი. აი ეს ყველაფერი არის ის, რაც ქვეყანამ მოკრე დროში შეძლო მოახერხა და მიიღო. მე ასევე მინდა თქვა, რომ Erasmus-ის პროგრამაში მონაწილეობის მხრივ საქართველოს იყავს მე-6 ადგილს პროგრამაში მონაწილე 151 ქვეყანა შორის. აი ეს არის რეალური ინტეგრაცია ევროპასთან და სწორედ
ხელშესახების შედეგები. Კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ჩვენს მოქალაქეებს დღევანდელი დღე, უსრო მშვიდობა, წარმატება, ერთგულება. მეორე საკითხი მინდა ასევე ძალიან მოკლედ აღნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მაგარი ეკონომიკური ზრდა. წინასწარი მონაცემებს, რაც მე ფინანსთა მინისტრისგან მივიღე, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ველოდებით საქსტატის ოფიციალურ მონაცემებს, მაისშიც ველოდებით ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას. რაც გამოდის, რომ ხუთ თვეში ამ წელს გვექნება ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. ეს მართლაც უპრეცედენტო არის ევროპაში. იმ ფონზე, როცა რეალურად ინგრევა მსოფლიო ბაზრები, ეკონომიკა რეცესიას განიცდის და ზოგადად პრობლემა არის ყველგან. უკრაინის ომის ფონზე ყველა ქვეყანას აქვს გამოწვევა. ჩვენ მოახერხეთ ის, რომ ხუთ თვეში გვექნება ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მიმართულებით გვაქვს რეკორდული მაჩვენებელი წელს, პირველ კვარტალში. იზრდება ტურიზმი, ვაჭრობა, ექსპორტი, ლარი არის გამყარებული. ყველა მიმართულებით ჩვენ გვაქვს პოზიტიური დინამიკა. ყველა მიმართულებით. ამას რა თქმა უნდა ჩვენ შევინარჩუნებთ, კიდევ უფრო მაღალი ტემპებით უნდა გავაგრძელოთ ჩვენ მუშაობა ახლა. და რა თქმა უნდა ჩვენ არც ერთ დესტრუქციულ ძალას არ მიწევთ საშუალებას, რომ აი ეს პროცესი შეაფერხოს რაიმენაირად. პირიქით, ჩვენ გავაგრძელებთ წინსვლას ჩვენი ქვეყნის განვითარებას, მშვიდობა იქნება ქვეყანაში, სტაბილურობა და კეთილდღეობა ჩვენი მოქალაქეების. აი ეს არის ჩვენი ხალხის დაკვეთა. და ამ დაკვეთას რა თქმა უნდა ჩვენ ყველანი ერთად შევასრულებთ. და მესამე საკითხი. ხვალ იწყება ნატო სამიტი, სადაც მთავრობის დელეგაცია მიემგზავრება ჩემი ხელმძღვანელობით. ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას ნატო სამიტზე, პირად გენდივნის მოწვევა მივიღე და ველოდებით, რომ იქნება შეფასებული და ასე ვთქვათ, აღიარებული ყველა ეს პროგრესი, რომელიც ჩვენ ქვეყანამ მიიღო ამ წლების განმავლობაში. მექნება მაღალი დონის შეხვედრები ჩვენს ევროპელ ლიდერებთან და მიმაჩნია, რომ ქვეყანამ ძალიან დიდი პროგრესი განიცადა თუნდაც ნატოსთან ინტეგრაციის მიმართულებით. ჩვენ ერთობლივად გავხსენით ნატოსთან ერთობლივი სარწმუნოების ცენტრი ბრძანიში და ვფიქრობ, რომ ქვეყანამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ თავსებადობა კიდევ უფრო გაეზარდა ჩვენი ჯარის. ჩვენ ვაძლიერებთ ჯარს, მიმდინარეობს აქტიური რეფორმები ჯარში, ტრანსფორმაციის პროცესი და რეფორმის პროცესი და ყველა ეს დინამიკა იქნება შენარჩუნებული და ქვეყანა გავა სამშვიდობოზე, როგორც ითქვიან. დიდი მადლობა. უსმენდით პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილი რამდენიმე საკითხს შეეხო, მათ შორის ისაუბრა საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესსა და ქვეყნის პროგრესზე. განვაგრძობთ გამოშვებას ისტორიული დღე სიქსტეს კაპელაში. ამ სივრცეში ქართული პოლიფონია პირველად გუშინ აჟღერდა. სამების საკათედრო ტაძრის გუნდის საათნახევრიან პროგრამაში იყო გალობა, ხალხური სიმღერა და თანამედროვე საგუნდო მუსიკა. კონცერტი პაპის კაპელამ გახსნა, ფინალში კი კათოლიკოს პატრიარქის ავე მარია ერთობლივად შეასრულეს პატრიარქის და პაპის გუნდებმა. ორ დღეში ილია მეორეს ავე მარია და შენხარ ვენახი უკვე წმინდა პედრეს ტაძარში აჟღერდება. ყველამ, ვინც დატოვა სიქსტის კაპელა, იყო ტირილამდე ემოციებით, იმიტომ რომ ზოგისთვის ეს იყო აბსოლუტურად უცხო, ზოგისთვის უკვე ერთხელ მოსმენილი, ან უცხო ეჩან საქართველოში ვიზიტისას, ხოლო ვატიკანის სასულიერო პირებისთვის ეს იყო ყველაფერი ერთად. პირველ რიგში მე მინდა კიდევ ერთხელ ეს დიდი ემოცია, ეს დიდი გამარჯვება ქართული კულტურისა და საქართველოსი მიულოცო ჩვენს პატრიარქს ილია მეორეს, რომლის 1980 წელს აქ ვიზიტის შედეგია დღევანდელი კონცერტი 40 წლის თავზე. ეს დღე დადგა, ბევრს არ ეგონა, არ გვეგონა, რომ ეს დღე შესაძლებელი იყო. ეს დღე დადგა, ყველას გილოცავთ აქედან და 29 ივნის ჩვენ უკვე გვექნება შესაძლებლობა, რომ ილია მეორის ავტორობით ავე მარია და ასევე მეორეს საგალობელი შენხარ ვენახი გაჟღერდეს წმინდა პეტრეს ტაძარში. პირველად დაგვეუფლა ასეთი გრძნობა, ძალიან ამაღლებული საამაყო. ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა იყო არა მარტო ჩვენს ცხოვრებაში, არამედ ზოგადად საქართველოსთვის, ქართული მუსიკისთვის. თითქოს მე გავეთიში ამ ყველაფერს და გვერდიდან უსმედი ჩემ თავს, გუნდს,
რაღაც მეც მონაწილეები მეც მაყურებელი ვიყავი და რა მონაწილე თითქოს ასეთი შეგრძნება მქონდა და რაც თავარია ეს არის ძალიან ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი ალბათ დღეს რაღაცა მხრივ შევედით ევროპაში და იმედი მაქვს რომ ევროპაც ჩვენთან მოვა და რაღაცნაირად დავახლოვდებით ერთმანეთს ეს კულტურის მხრივ უკრაინაში რუსული აგრესიის 124 დღეა საბრძოლო მოქმედებები აქტიურად მიმდინარეობს ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში. უკრაინის გენშტაბის ცნობით ქვეყნის დამცველებმა სლავიანსკის მიმართულებით ტრის შეტევები რამდენიმე დასახლებაში მოიგერიეს. ოკუპანტები დონეცკის მიმართულებით სამხრეთიდან ცდილობენ ლისიჩანსკის ბლოკირებას. უკრაინის ხელისუფლების მტკიცებით სლავიანსკისა და ლისიჩანსკის დაკავება ახლა რუსეთის სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა. ინტენსიური ავიაირჩევის პარალელურად ოკუპანტებმა ლისიჩანსკსა საარტილერიო დანაყოფი გააძლიერეს. ბახმუტსა და სლავიანსკზე მიტანილი ავიაიერიში ოკუპანტებისთვის უშედეგო დასრულა. უკრაინის გენშტაბის ცნობით ქვეყნის დამცველებმა მტრის შეტევები რამდენიმე დასახლებაში მოიგერიეს. რუსებმა კი უკან დაიხიეს. საოკუპაციო ძალების ნაწილმა დონეცკის მიმართულებით სამხრეთიდან სცადეს ქალაქ ლისიჩანსკის ბლოკირება და სამოქალაქო და სამხედრო ინფრასტრუქტურა დაბომბეს. ოკუპანტების ტანკების, არტილერიისა და სამხედრო ავიაციის სამიზნეში ისევ მოექცა ხარკოვის რეგიონის რამდენიმე დასახლებული პუნქტი. რუსული აგრესიის შესაჩერებლად აუცილებელი პირობები უკრაინის თავდაცვის მინისტრმა დაასახელა. Facebook გვერდზე გამოქვეყნებულ პუბლიკაციაში ოლექსი რეზნიკოვი წერს. პირველი ნაწილი სანქციების გამკაცრება. ეს აუცილებელია, რათა რუსეთმა ვერ შეძლოს მაღალ ტექნოლოგიური იარაღის წარმოება და შენარჩუნება, რომელიც ნატოს ქვეყნების მიერ მიწოდებულ ბევრ კომპონენტს შეიცავს. მეორე ნაწილი არის უკრაინაში ეფექტური საჰაერო სარაკეტო თავდაცვის სისტემების სწრაფი განლაგება. ეს არის დამატებითი 500-1000 კილომეტრიანი უსაფრთხოება ყოველი ევროპული ქალაქისთვის. ეს არის ძალიან მკაფიო და ლოგიკური ნაბიჯი, რომელიც ნატოს სტრატეგიაში უნდა იქნას გათვალისწინებული. აშკარაა გრძელვადიანი პასუხიც რუსეთსა და ცივილიზებულ სამყაროს შორის ურთიერთობების განახლების შესახებ. დიალოგის პირობა ტერორისტული სახელმწიფოს სულ მცირე ევროპული ნაწილის დემილიტარიზაცია უნდა გახდეს. რუსეთის მიერ ნასროლი რაკეტებისგან თავდასაცავად უკრაინას ძლიერი იარაღი სჭირდება. ამ სიტყვებით ვოლოდიმირ ზელენსკი მსოფლიო საზოგადოებას კიდევ ერთხელ მიმართა და აღნიშნა, რომ სწორედ უკრაინაში წყდება თუ როგორი იქნება მომავალში ცხოვრება ევროპაში. ეს შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მივიღებთ ყველაფერს, რასაც ვითხოვთ და ზუსტად საჭირო ვადებში. იარაღი, ფინანსური მხარდაჭერა და სანქციები რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. ამ ომში სხვაგვარად არ შეიძლება. ბოლოს და ბოლოს აქ კიევის საში, ოდესის მახლობლად ზღვაზე, ხარკოვის რეგიონის მიწაზე, დონბასში, ხერსონში და ზაპოროჟიეს რეგიონში. სწორედ აქ წყდება, როგორი იქნება ცხოვრება ევროპაში სამომავლოდ. ზუსტად აქ, უკრაინაში და არსაც სხვაგან. რა თქმა უნდა, რუსეთს არ აქვს იმდენი რაკეტა. რამდენიც ჩვენ გვაქვს რწმენა და თავდაჯერებულობა, მაგრამ რუსული იარაღის შეჩერება შესაძლებელია, მხოლოდ უფრო ძლიერი იარაღით. უკრაინის პრეზიდენტის მთავარი ადრესატები დიდი შვიდეულის ლიდერები იყვნენ. ბავარიის მთებში სამიტზე მათ შეკრებას რუსეთის მხრიდან კიევზე იერიშის მიტანა დაემთხვა. სამიტის პირველი სამუშაო დღის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ დიდი შვიდეულის წევრები ვალდებულებას იღებენ უკრაინას რუსეთის შეჭრის წინააღმდეგ თავდაცვით ბრძოლაში განუსაზღვრელი მასშტაბით დახმარება აღმოუჩინონ. დიდი შვიდეულის ლიდერები ასევე განიხილავენ შესაძლებლობას რუსეთის იმპორტის ტარიფებიდან მიღებული შემოსავლები უკრაინის მხარდასაჭერად გამოიყენონ. უკრაინის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ერთობლივ მოქმედებაზე და მხარდაჭერის გაძლიერებაზე სამიტის დაწყებამდე შეერთებული შტატებისა და მასპინძელი გერმანიის ლიდერები შეთანხმდნენ. პუტინი არ ელოდა, რომ უკრაინის ფართო საერთაშორისო მხარდაჭერა, ისევე როგორც უკრაინელების გამბედაობა და გამძლეობა თავიანთის სახელმწიფოს და დემოკრატიის დაცვაში მისი მუდმივი თავის ტკივილი გახდებოდა. იმიტომ რომ პუტინი თავიდანვე იმედოვნებდა, რომ ნატო რაღაც პირობების გამო დაიშლებოდა, ისევე როგორც დიდი შვიდეული, მაგრამ ეს არ მოხდა და არც მოხდება. დაუშვებელია უფლება მიცეთ რუსულ აგრესიას ის ფორმები მიიღოს, როგორც ამას კრემლში ხედავენ. ჯო ბაიდენისავე განცხადებით შეერთებული შტატები უკრაინას უფრო მოწინავე სარაკეტო სისტემებს და საბრძოლო მასალას მიაწვდის. პრეზიდენტის ამ განცხადების შემდეგ ამერიკულ მედიაში გავრცელებული ცნობით შტატები მიმდინარე კვირაში გამოაცხადებს, რომ უკრაინისთვის თანამედროვე და განვითარებული საშუალო და შორ მანძილზე მოქმედი მიწა ჰაერის ტიპის სარაკეტო თავდაცვის სისტემა შეიძინა. ტრაგედია მოხდა მარნეულში. აიუნის ჩამონგრევის შედეგად დაღუპულია 40 წლამდე ქალი, ასევე 8 თვის ორსული, რომელიც 26 წლის იყო. ექიმებმა ჩვილის გადარჩენა შეძლეს. ორსული კლინიკაში შესვლის დროს უკვე გარდაცვლილი იყო, მას საკეისრო კვეთა ჩაუტარდა. საავადმყოფოშია გარდაცვლილი ქალის ორი შვილი. 7 და 8 წლის მოზარდების მდგომარეობა სტაბილურია.
მეხუთე სართულის აივანი მარნეულში რუსთაველის ქუჩაზე გუშინ ჩამოინგრა, რამაც ქვედა სართულებზე აივნების ჩამოშლა გამოიწვია. საასტრაფო დახმარების ბრიგადის მიერ ჩვენს კლინიკაში შემოყვანილი იქნა 26 წლის 38 კვირის ორსული ქალბატონი, იყო სიმაღლიდან ვარდნა, კლინიკაში შემოსვლისას პაციენტი იყო გვამი. ნაყოფის ამოყვანისას იყო ნაყოფთანაც გულის გაჩერება, მაგრამ ჩატარებული რეანიმაციული ღონისძიებების შედეგად ბავშვი გადარჩა. ბავშვი მოიყვანეს მძიმე მდგომარეობაში, მძიმე შოკით. დაზიანება აღენიშნებოდა. მარჯვენა ქვემო კიდური როტირებული იყო, დიდი ზომის ჭრილობა დაახლოებით 35-10 სანტიმეტრზე აზაღის გარეზე და პირზე იყო ღრმა შოკი. რაც შეეხება მრავალბინიან საცხოვრებელ სახლზე უკანონო მიშენებებს, აღნიშნულ მრავალბინიან საცხოვრებელ სახლზე უკანონო მიშენებები არ ყოფილა, არც რაიმე მომართვა არ ყოფილა იმ ფაქტთან დაკავშირებით დღეს რაც მოხდა. ჩვენი ინფორმაციით ეს საცხოვრებელი კორპუსი ავარიულ მდგომარეობაში არ ყოფილა. ამ ეტაპზე მიმდინარეობს საკვლევადიო სამუშაოების შესაბამის სფეროს აკრედიტებული ორგანიზაციის მიერ და ველოდებით საგამოძიებო სამსახურის საბოლოო დასკვნას. ეგეის შედეგებს ებრძვიან მცხეთა-მთიანეთის მუნიციპალიტეტში ძლიერმა წვიმამ რეგიონში ცენტრალური და შიდა საუბნო გზების ნაწილი დააზიანა. ჩახერგილი გზის გამო ექსკურსიაზე მყოფი ბავშვების მიკროავტობუსები 112 ჯგუფებმა გამოიყვანეს. სტიქიის ზონებში საავტომობილო გზების დეპარტამენტი და ადგილობრივი შესაბამისი სამსახურები მუშაობენ. ეკსკურსიით ვიმყოფებოდით ვაჟა-ფშაველას სახლ-მუზეუმში, უხმა ნალექმა გამოიწვია წყლის მოვარდნა, რამაც ჩახერგა გზა. ვეღარ გადმოვიდნენ ჩვენი მიკროავტობუსები და დავრეკეთ 112-ში, ყურადღება მართლა გამოიჩინეს. ძლიერი წვიმების შედეგად ღვარცაფულმა გამონატანებმა არსებული ხევებიდან რამოდენიმე ადგილზე ჩაკეტა საავტომობილო გზა. საავტომობილო გზების დეპარტამენტის კონტრაქტორი კომპანიების მიერ აქტიურად დაიწყო გაწმენდითი სამუშაოები, ეტაპობრივად იხსნებოდა სხვადასხვა მონაკვეთები. მოსულმა უხმანალექმა მცხეთა-მთიანეთის რეგიონში შექმნა სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პრობლემები, როგორც ცენტრალურ საავტომობილო გზებზე, ასევე შიდა საუბნო გზებზე და სოფლებთან მისასვლელი გზები. ამჟამად ვიმყოფებით ჟინვალი ბარისახო ჩარგალის საავტომობილო გზაზე, სადაც რამოდენიმე ადგილას გამოსულია საკმაოდ დიდი მასა მეწყერის და მიმდინარეობს ინტენსიურად სამუშაოები. მობილიზებულია როგორც ადგილობრივი ხელისუფლების, ასევე ცენტრალური ხელისუფლების ყველა შესაბამისი უწყება. სამუშაოები ყველა ლოკაციაზე 4-ვე მუნიციპალიტეტში გაგრძელდება მანამ, სანამ სრულად არ მოგვარდება ყველა სახის პრობლემა. ევროპული პერსპექტივიდან კანდიდატის სტატუსამდე ევროინტეგრაციის გზაზე ქვეყანამ ბრიუსელის რეკომენდაციები უნდა შეასრულოს. პოლიტიკური ძალები თანხმდებიან ერთობლივი დისკუსიის ფორმატის აუცილებლობაზე, თუმცა მართულ გუნდში აცხადებენ, რომ ქვეყნის ევროპულ მომავალს დესტრუქციული განცხადებები უშლის ხელს. რაც შეეხება ოპოზიციურ სპექტრს, განმარტავენ, რომ ევროპელი პარტნიორების გადაწყვეტილება ხელიდან გაშვებული შანსია და ხელისუფლებამ პოლიტიკური ფასი უნდა გადაიხადოს. ევროკომისიის 12 პუნქტის შესასრულებლად ქართულ მხარეს ვადა წლის ბოლომდე აქვს მიცემული. პოლარიზაციის ხარისხის დასრულება გვირჩიეს, რეკომენდაცია მოგვცეს, მოგთხოვეს. პირობაა, ხო? პირდაპირ. ევროკომისიის მიერ წარმოდგენილი რეკომენდაციის სახით და პირველივე წუთებიდან ამ პრობლემის გაღრმავებაზე დაიწყეს მუშაობა. ჩვენ მიგვაჩნია მნიშვნელოვნად, რომ ოპოზიციამ გამოიჩინოს გარკვეული კონსტრუქციულობა პირველ რიგში დეპოლარიზაციის კუთხით და ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის, როგორც კი მათი მხრიდან გადაიდგება ის ნაბიჯები, რომელიც რეალურად შექმნის ჯანსაღ გარემოს თანამშრომლობისთვის. ხელისუფლება ხაზგასმით გააგრძელებს, კი არ დაიწყებს, გააგრძელებს ამ თვალსაზრისით მუშაობას ოპოზიციასთან. პარლამენტის რეგლამენტი ყველა შესაძლებლობას აძლევს ოპოზიციას, არც თუ ისე ხშირად იყენებდა ოპოზიცია ამ შესაძლებლობას. ასე წარიმართა სხვა შორის ევროინტეგრაციის მიმართულებით განსახორციელებელი რეფორმების ძალიან დიდი ნაწილი. დეპოლარიზაციის ყველაზე კარგი მაგალითი იქნება ის, რომ ქართულმა ოცნებამ მიიღოს ის წინადადება, რომელიც გამომდინარეობს ჩვენი საზოგადოების მხრიდან. მაშინ, როდესაც თვითონაც ახსენებდნენ, რომ აღნიშნულ შეკრებებზე, ხო, მიტინგებზე, მათი წარმომადგენლებიც იყვნენ. ბევრი ქართული ოცნების მხარდამჭერი იყო, ხო, ამბობდნენ ამას. შესაბამისად, ჩვენ შევძელით კონსოლიდირება საზოგადოების. დაუყოვნებლივ უნდა შედგეს ერთობლივი დისკუსიის ფორმატი, რომელშიც იქნება განხილული კონკრეტული რეფორმების კონკრეტული შინაარსი, უნდა შედგეს ერთიანი პოლიტიკური კონსენსუსი ამ რეფორმების ირგვლივ.
Мы скептикул радвар, განსხვავებული ამ პუნქტების მიმართ, იმიტომ რომ არ გონია რომ 6 თვეში შეიძლება მართლა შევასრულოს შინაარსობრივად ყველა ეს პუნქტი. ტექნიკურად, რაც კავნი რომ მივიღო და დავარქვა დეოლიგარქიზაცია, ну ეს შესაძლებელია, მაგრამ ну არავინ არ დაეჯერებს ალბათ ამას. ეროვნული თანხმობის თავრობის შემდეგ, როცა ამ მიზანს მივაღწევთ, დავნიშნოთ სამართლიანი არჩევნები და ვინსაც მიაბარებს საქართველოს პეც საქართველოს მოსახლეობა იმან გააგრძელოს ასე ვთქვათ ქვეყნის მართვა ვერავის ვერანაირი პრეტენზია ვერ გვექნება მათ შორის ოპოზიციასაც თუ ბიზნაიმანიშვილი დაიმარჯვებს ყველა 12 რეკომენდაციაში მეხუთე საკითხი დეოლიგარქიზაცია ეს არის პუნქტი რომელიც სამივე ასოცირებული ქვეყნის დღის წესრიგშია შეტანილი დეოლიგარქიზაციის საკითხზე ფრცლად იმედის კვირასთან ინტერვიუში ქართული ოცნების თავმჯდომარე ვისაუბრა საკუთარი გადაწყვეტილებით ბიზნაიმანიშვილი გავიდა პოლიტიკიდან ეს მოხდა დაახლოებით წელიწადნახევრის წინ და იმის შემდეგ არც ერთი ფაქტი არ არსებობს იმისა რომ ის ჩაერია რაიმე ფორმით ან პოლიტიკაში ან მედიაში ხო ამის არც ერთი ფაქტი არ არსებობს საკენა გამომდინარე ბუნებრივია ბიზნაიმანიშვილი ვერ მოხდება ამ დეფინიციის ქვეშ მას მთელი ამ წლების განმავლობაში აქვს 3 მილიარდი დოლარი დახარჯული საქართველოსში მხოლოდ ქველმოქმედების სახით ეს არის აუდიტით დადასტურებული ინფორმაცია 3 მილიარდი დოლარი დახარჯული მხოლოდ ქველმოქმედებაზე და ამის შესახებ უამრავი ფაქტი იცის საზოგადოებამ ადამიანებს როგორ ეხმარებოდა კონკრეტულ ადამიანებს ტაძრების აღდგენა თეატრების აღდგენა და შემდეგ უამრავი ფაქტია რაზეც საზოგადოება სრული წარმოდგენა აქვს ეს არის 3 მილიარდი დოლარი ან მას არაფერი უშოვია საქართველოსთან და მეტეს პოლიტიკიდან პირიქით გასცა მან ქველმოქმედებაზე 3 მილიარდი დოლარი ალბი დოკუმენტების დამზადება გამოყენების გზით დიდი ოდენობით სახელმწიფოს კუთვნილი თანხების თაღლითურად დაუფლების ფაქტზე პასუხისგებაში ერთი ადამიანი მისცეს. საქმე ეხება კახეთის რაიონის ერთ-ერთი მუნიციპალიტეტის მერიასთან გაფორმებულ ხელშეკრულებას და სტიქიის შედეგად დაზიანებული საცხოვრებელი სახლების სახურავების რეაბილიტაციას. მრავლდება სასჯელის სახით ითვალისწინებს პატიმრობას 6-დან 9 წლამდე ვადით. ბრალდებულმა მისი მართვის ქვეშ ოფისა წარმოსახელით კახეთის რაიონის ერთ-ერთი მუნიციპალიტეტის მერიასთან გააფორმა სახელმწიფო შესყიდვების ხელშეკრულება სტიქიის შედეგად დაზიანებული საცხოვრებელი სახლების სახურავების სარეაბილიტაციო სამუშაოების თაობაზე რომლის ღირებულება შეადგენდა 989260 ლარს რის შემდეგაც უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით ბრალდებულმა შეადგინა სამუშაოების შესრულებასთან დაკავშირებული ყალბი დოკუმენტები, რომლებშიც გაზრდილი მოცულობების შეტანის გზით დამკვეთისგან ზედმეტად მოითხოვა და თაღლითურად დაეუფლა 244623 ლარს. ფესტივალი Open Air-ი უკრაინულმა როკ ჯგუფმა ოკეანელზი მდახურა სწორედ სვიატოსლავ აკარჩუკი 2022 წლის ფესტივალის მთავარ სცენაზე ბოლო გამოსვლელი. ორგანიზატორების ინფორმაციით გაყიდული ბილეთებიდან შემოსული თანხის ნაწილი უკრაინის დასახმარებლად შექმნილ ფონდში ირიცხება. 70-მდე შემსრულებელი და 1000-ობით მსმენელი თბილისი Open Air-მა საფესტივალო ქალაქში გააერთიანა. ორწლიანი იძულებითი პაუზის შემდეგ ფესტივალზე წელს მსმენელთა რეკორდული რაოდენობა მივიდა. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის ქრონიკა მოკლე ანონსით პირველ საათზე დაბრუნდება მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაიცანეთ იმედი ნიუსჩის